უბრალოდ გადაცემა ლაშა სახეჩიშვილ საზოგადოების დახმარებას სჭირდება 23 წლის მოცეკვავე უკვე ერთი წელია იბრძვის სიცოცხლისთვის სრულად გამოჯანმრთელებისთვის საჭიროა საზღვარგარეთ სარეაბილიტაციო მკურნალობა ლაშას დასახმარებლად უამრავი ადამიანი უცნობი თუ ნაცნობი გაერთიანდა ნახოთ მარიშკა მამაგეიშვილის სიუჟეტი ლაშა სახეჩიშვილის შესახებ ანსამბლი აფხაზეთის სოლისტი ლაშა სახეჩიძე ერთი წელია სიცოცხლისთვის იბრძვის. ოჯახისა და მეგობრების ყველაზე დიდი ნატრვა ლაშას სცენაზე დაბრუნებაა. უამრავი ნაცნობი თუ უცნობი ადამიანი ერთმა მიზანმა გააერთიანა. გადაარჩინონ ლაშა, რომელსაც სიცოცხლე ასე ძალიან უყვარს. მიუხედავად ბევრი ადამიანის დახმარებისა, ლაშას რეაბილიტაციის ხარჯს ოჯახი ვეღარ წვდება. იმისათვის, რომ მან სრულფასოვნად შეძლოს სიარული და საუბარი, საჭიროა ძვირადღირებული მედიკამენტები და რეაბილიტაციის ხანგრძლივი კურსი. მეგობრების დახმარებით, ლაშასთვის ხშირად იმართება საქველმოქმედო კონცერტები, სადაც სხვადასხვა სანახაობით აოცებენ საზოგადოებას. ლაშას ეყავდა ძალიან დიდ ხანს საკმაოდ პროფესიონალურ დონეზე და მიზანიც ეს გვაქვს, რომ უპირველ ყოვლისა სიცოცხლე გადავარჩინოთ და შემდეგ უკვე სცენაზე დავაბრუნოთ. ესეთი კონცერტი ასე რომ ვთქვათ, ლოკაციები გვაქვს ხოლმე ძალიან ხშირად, ვიკრიგებები სხვადასხვა ადგილებზე, ლაშას მეგობრები ვიქნებით თუ უბრალოდ ისეთი ადამიანი, ვისაც გული შესკება ლაშას მდგომარეობაზე, ყველანი ერთად ვიკრიბებით და გვერდში უდგავთ ერთმანეთს. დღემდე იბრძვის სიცოცხლისთვის და ჩვენც რეზისტენს საშუალებას გვაქვს ყოველდღიურად ზოგი სიმღერი, ზოგი ცეკვით ვაგროვებთ ეს ქუჩაში ფულს და ვეხმარებით მას და მის ოჯახს, რომ ისე დავაყენოთ ისე ჩვენს გვერდით ისე სცენაზე. ლაშა დღემდე გადის ურთულეს და მტკივნეულ გზას, რომლის გადალახვაც მარტოს არ უწევს. მის გვერდით არიან მეგობრები, რომლებიც არნებდებიან და ყველა გზით ცდილობენ მეგობრის დაბრუნებას. მე და ლაშამ ერთმანეთს გავიცანით ანსამბლში, თითქმის ყოველდღიური ურთიერთობა ჰქონდა, ძალიან კარგი მოსიყვარული ადამიანი იყო ყოველთვის. ყოველთვის ჰქონდა მისი იმედი და თითქმის ცდილობდით ხოლმე, რომ ყველასთან და ყველგან ერთად ყოფილიყავით. ერთი წლის წინ ლაშამ ძალიან ბევრი ადამიანი შევკრიბა, ნაცნობი თუ უცნობი, ყველა შეაყვარა თავი. ლაშა სახეჩიძემ ერთი წლის წინ რეპეტიციაზე ბოლო ცეკვა შეასრულა. მას შემდეგ ლაშას აღარ უცეკვია, მაგრამ ხალხის ერთად დგომით, მეგობრებისა და ოჯახის წევრების დაუღალავი ბრძოლით, ლაშა ისევ შეძლებს დადგეს სცენაზე.